Venecia's Biennale is a cultural pavilion in the project is a cultural ჩვენ უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ 20 წლის თავზე პირველად საქართველოს ეროვნული პავილიონი იღებს საუკეთესო შეფასებებს, ისეთ შეფასებებს, როგორიც არის მაგალითად 7 საუკეთესო პავილიონის რიცხვში მოხვედრას 90-ზე მეტ ეროვნულ პავილიონს შორის. ყველა ფრანგული გამოცემა, რომელიც საქართველოს ეროვნულ პავილიონს ეხება, ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ილიას დანიევიჩი იყო ქართველი, რომელიც პარიზში ცხოვრობდა. Მისი ღვაწლის გარშემო ტრიალებს წელს საქართველოს ეროვნული პავილიონი. წარდგენილი იყო ქართული მოდერნიზმის ილიას დანიევიჩის და აგრეთვე მარქს ერნსტის ესეთი პოეტური ნამუშევარი მაქსიმილიანა, რომელიც ეძღვნებოდა ტემპლის აღმოჩენას, რომელიც იყო უცნობი ასტრონომი. Რეზიდენცია გულისხმობს ახალგაზრდა ხელოვნებაცოდნეების, მხატვრების მუშაობას ვენეციაში, ჩვენს პავილიონში. მათთვის ეს არის ფასდაუდებელი გამოცდილება, ისინი ხვდებიან მაყურებელს, ისინი ათვალიერებენ ვენეციაში წარმოდგენილ ხელოვნებას. დღესაც გრძელდება ის ისტორია, რომელიც დაიწყო დაახლოებით 60 წლის წინ ვენეციაში, როდესაც ილიას დანიევიჩი ესტუმრა ვენეციას ტემპელის მემკვიდრეობის შესასწავლა და გამოსაკვლევა. Და ეს არის არამხოლოდ ძიების, უცხოობის და თავგადასავლის ისტორია, არამედ ეს არის მეგობრობის ისტორია ძალიან დიდი. როგორც ილიას ნადევიჩის შვილიშვილს მიხარია, რომ აქვარდა მისი გარდაცვალებიდან 50 წლის შემდეგ, ჩვენ ჯერ კიდევ საუბრობთ მასზე. Მე ვიზრდებოდი მაქსიმილიანაზე. ჩემთვის ეს ნამუშევარი ძალიან პოეტურია. ყველა სურათს ოცნებებში გადაჰყავხარ. ეს ყველაფერი კი ხას უსვამდა ჩემს ბავშვობას. ძალიან სასიამოვნოა აქ ყოფნა და ამ გამოფენაში მონაწილეობა.